ჩვენ დინოცამ გიორგი არის კაბადოკიელი ხედავი რომელსაც ცეციურ ხედავსაც წოდებენ მას ეკლესიის მამები საქართველოს ისტორიაში არსებობს უამრავი მაგალითი იმისა რომ წმინდა გიორგი თუ როგორ ეხმარებოდა ქართველ მებრძოლებს ბრძოლის დროს როდესაც საქართველოში ქრისტიანობა იქნა ჭეშმარიტი იქცა ჭეშმარიტ სარწმუნოებად დადგინდა ჭეშმარიტ სარწმუნოებად წმინდა ნინომ ფარველად და მეოხად ჩვენს ქვეყანას წმინდა გიორგი დაუყენა აქედან მომდინარე უამრავი სასწაული არის დაკავშირებული წმინდა გიორგისთან და რო არა მისი მეუხება ღვთის წინაშე ჩვენ არაერთი მაგალითი ვიცით ისტორიიდან როდესაც ხილულადაც კი მაშველად ქართველ ჯარს ყოლია წმინდა გიორგი მოგეხსენება წმინდა გიორგი ტომით კაპადოკიელი იყო ცნობილია რომ კაპადოკია დასახლებული იყო უძველესი ქართველური ტომები და არც არის გამორიცხული რომ წმინდა გიორგი იყოს ტომით ქართველი ნათლად ჩანს დავით აღმაშენებლის ვენდე დიდგორის ომის ბრძოლაში როდესაც წმინდა დიდმოწამე გიორგი ხილულად თეთრაში შეიჭრა ეს ბანაკში რომელმაც პირველი სერიოზული დარტყმა და საკმაოდ სერიოზული დამარცხება აგება მტერს და მოგეხსენებათ ასევე რომ წმინდა გიორგი არის სიმბოლო ბოროტებასთან უდმივი ბრძოლის და მასზე გამარჯვებული ქრისტეს რაინდის ქრისტეს მხედრისა და ქართველმა ერმა ქართულმა საზოგადოებამ სწორედ წმინდა გიორგიში პოვა თავისი სახე. ყველა მხედარი, ყველა რაინდი ხედავდა თუ როგორ იბრძოდა მათთან ერთად თეცხენზე ამხედრებული რაინდი წმინდა გიორგი. ასევე ერთ-ერთი ბრძოლის დროს უხილავთ მიქაელ მთავარანგელოზი, რომელიც იბრძოდა ქართულ ლაშქარში და მუსრავდა მომხდურთ და ურჯულოთა. ესე იგი მისი ყველა მეომენძე როგორც ვიცით ის ხორებიდან ის 365 ნაწილად იქნა აკოწული და სწორედ ყველა ნაწილის სახელზე იყო აღგებული ეკლესია და ყოველდღე ხდებოდა ეკლესია მონასტერში სხვადასხვა ეკლესიაში და იყო ყოველდღე ტაძრის დღესასწაული ანუ ამ წმინდა დიდმოწამე გიორგის რომელიმე ნაწილის დღესასწაული აღნიშნოს ერთი ძალიან ახლო ჩვენს დროში მომხდარი სასწაული, რომელიც ჩვენ მოგვიყვნენ ახალციხელმა პიროვნებებმა. ახალციხეში მომხდარა ასეთი ფაქტი, როცა სამი ბავშვი ბანაობდა მტკვარზე, მდინარეზე და ამ დროს ჩამოიარა თეთრ ცხენზე ამხედრებულმა ახალგაზრდა პიროვნება ადამიანმა, რომელმაც მოუწოდა ბავშვებს ამოსულიყვნენ მდინარიდან და თავს ეშველათ. და ბავშვებმა მართლაც ამოირბინენ, ორმა მდინარიდან ამოირბინა, მესამე კვლავ აგრძელებდა ბანაობას და აი ორმა ბავშვმა უთხრა, რომ წამოდიო არ გისმისო, რომ თავს უშველეთო, რომ გითხრებსო. და არა, არაფერი არ გამიგონიაო, წამოდი, წამოდი, ჩქარო და მოიყვანეს ის მესამეს და გაიქცნენ. და იმავე წამს, როგორც კი ისინი ამოვიდნენ მდინარიდან, ადიდებულმა მდინარემ ჩაიჩხრიალა და ესე გადარჩნენ ბავშვები სიკვდილს. უამრავი
ხატი არსებობს წმინდა გიორგისა, ქართული ხატი არსებობს სხვადასხვა კუთხეში. Ქართულ ცნობიერებაში და მისტიკურ ცნობიერებაში შავი გიორგი, თეთრი გიორგი, ეს რა თქმა უნდა არის წარმართული, ძველ წარმართული ღვთაებები, ამიტომაც ეს აუცილებლად უნდა იყოს გარჩეული, რა თქმა უნდა წმინდა გიორგისაგან. Და ამის გარჩევა მხოლოდ შეიძლება იმით, რომ წმინდა გიორგის ხატი არის ტაძარში, წმინდა გიორგის ხატს აქვს წარწერა წმინდა დიდმოწამე გიორგი. ბიზანტიელი მამები ათონელი მამები გვასწავლიან, რომ ხატი იკურთხება მაშინ, როდესაც მასზე სახელი იწერება. ამიტომაც აი სახელის წაკითხვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ასევე დიმიტრი თესალონიკელის ხატი წააგავს ძალიან წმინდა გიორგის ხატს და განმასხვავებელი, რა თქმა უნდა, ამის არის სხვადასხვა ნიშნები ხატზე აღნიშნული, წარწერა და სხვა ფერები და ასე შემდეგ. ხატებზე წმინდა გიორგი გამოსახულია თეთრ ცხენზე ამხედრებული შუბით ხელში რაინდის სახით, რომელიც გმირავს გველეშაპს, და აი ამ ხატის სიმბოლო რაში მდგომარეობს. თეთრი ცხენი, ეს არის ინტელექტის სახე, ასევე თეთრი ეს არის უბიწოების, უმანკოების სიმბოლო. გველეშაპი ეს არის ბოროტების სიმბოლო, ეშმაკის სიმბოლო. და ჩვენ ხედავთ წმინდა გიორგის სუბუქად უჭირავს შუბი, რითაც გმირავს გველეშაპს, ბოროტებას. და ეს სუბუქად დაჭრილი შუბი არის სიმბოლო იმისა, რომ წმინდა გიორგი ღვთაებრივი ძალით, უფლის წყალობით, უფლის მეშვეობით ამარცხებს ბოროტებას, ლუციფერს, ეშმაკს და გველეშაპს, როგორც ეშმაკის სიმბოლოს, რაც გამოსახულია ასევე ხატში მარჯვენა მხარეს მაკურთხეველი მაცხოვრის ხელში. ასე ვთქვათ, არის სვანური წმინდა გიორგი, არის სარკის წმინდა გიორგის ხატი, არის ქაშვეთის წმინდა გიორგის ხატი, რომელთა სასწაულმოქმედებაც დღემდე აღესრულება. და მე მინდა ვთქვა, რომ სარკის წმინდა გიორგის ხატს ევედრებიან უშვილო ცოლქმრები, რომელთაც არაერთხელ ყოფილა სასწაული, როდესაც მხურვალე ვედრების შემდგომ ვთქვათ შვილი შეძენიათ შემდგომ მათ. ასე რომ გარდა იმისა, რომ ფარველი არის ჩვენი ქვეყნისა წმინდა გიორგი, ასე რომ პირადად შემწი არის ყველა ადამიანისა და მეოხი და მსწრაფ შემწი არის ყველა ადამიანისა, რომელიც მას, რა თქმა უნდა, მთელი გულით და რწმენით მიმართავს და თხოვს დახმარებას. და ქართლის ცხოვრება გვაუწყებს, რომ საქართველოში იმდენი წმინდა გიორგის ტაძარი იყო აშენებული, რამდენიც დღე არის წელიწადში, ასე რომ ყველა დღე საქართველოში აღინიშნებოდა, სხვადასხვა კუთხეში აღინიშნებოდა წმინდა გიორგის ხსენების დღეთ. ამდენად დიდი არის პატივისცემა ამ წმინდანის მიმართ ქართველებისადმი და უმეტესი სახელების, რა თქმა უნდა, ქართველებს ამ სახელთან დაკავშირებული, ამ წმინდანთან დაკავშირებული არის და უმეტეს, რა თქმა უნდა, გიორგი ქვია და გიორგით ინათლებიან. რა თქმა უნდა, ჩვენს ეპარქიაშიც არის ორი წმინდა გიორგის მონასტერი, არის რამოდენიმე ტაძარია წმინდა გიორგის სახელობისა და განსაკუთრებული არის და ისტორიული მნიშვნელობა აქვს თეთროსნის წმინდა გიორგის, რომელიც აი ჩვენი კუთხის ერთ-ერთი უძველესი ტაძარია და თავისი ისტორიული მნიშვნელობით ერთ-ერთი უდიდესი მნიშვნელობა ჰქონდა თავის დროზე თეთროსნის წმინდა გიორგის მონასტერს, ტაძარს, რომელიც დასავლეთ საქართველოში ერთ-ერთი ცნობილი ტაძარი იყო და ღვთისმშობლის და წყალობით მოხერხდა მისი აღდგენა და დღევანდელ დღეს ამ ტაძარში, ამ დიდებულ ტაძარში აღესრულება წირვა-ლოცვა.
სახე ქართველი ერის ამოდროულად ქართველმა ერმა წმინდა გიორგის პიროვნებაში დაინახა თავისი სახე და ეს არის სიმბოლო ქართველი ერის მებრძოლი ხასიათისა ქართველი ერის როგორც ქრისტეს თავდადებული ერის ბოროტებასთან მუდმივად მებრძოლის და მასზე გამარჯვებულის სახე და რაინდობის სახე. წმინდა დიდმოწამე გიორგი არის დაგზელული და მისი საფლავი არის იერუსალიმში და ყველა მართლმადიდებელმა ქრისტიანმა იცის რომ აი საფლავზე აღესრულება ძალიან დიდი სასწაული. არის მარმარილოს ქვა დაბზენებული საფლავზე რომელზეც არის ნაკვეთი თავად დიდმოწამე გიორგის ხატი შუბით ხელში და ეს ქვა ივსება მირონით რომელსაც არასოდეს არაკლდება აი ეს მირონის დონე და უამრავი მომლოცველი მიდის და მიაქვს ეკედან ეს დიდი სიწმინდე და დიდი მაკურნებელი სიწმინდე რომელსაც ძალიან დიდი სასწაულები აუსრულებია რა თქმა უნდა მართლმადიდებელ სამწესოში ჩვენ წილადღთა პატივი ყოფილიყავით წმინდა მიწაზე იერუსალიმში ქალაქ ლიდაში სადაც არის ამჟამად საფლავი წმინდა გიორგისა დიდმოწამე გიორგისა და მართლაც უსაზღო დიდი მადლი და წყალობა გარდამოდის ამ საფლავზე უამრავი სასწაული აღსრულებული წმინდა გიორგის მიერ და ერთ-ერთი სასწაული ხდება მას მის საფლავზე როდესაც ხშირად ეს საფლავი ივსება მირონით ივსება ზეთით რომელიც არის მაკურნებელი და ძალიან ძვირფასი ყოველი მართლმადიდებლისათვის და მართლაც ჩვენ როცა მივედით მაშინ დაგვთან ამ საფლავზე მთელი საფლავის სავსე მირონით უამრავი მართლმადიდებელი ქართველი მათ შორის მივიდა და იცხვეს წმინდა ზეთი ჩვენც მათ შორის ასევე ღმერთმაინება რომ წმინდა გიორგის წმინდა ნაწილები მთხვევა და შეხება დაგვთო უფალმა და წმინდა გიორგი მნება ჩვენ გადავიხადეთ პარაკლისი მოიხსენიეთ ჩვენი ერი ჩვენი უწმინდესი მეუფე და ჩვენი მრევლი მართლმადიდებელი რათა გაამრავლდეს და გააძლიეროს ღმერთმა წმინდა გიორგის მეოხებით და ქართველი ერის სიძლიერე და ქართველი ერის სიმწყისე ზუსტად მართლმადიდებელი სარწმუნოების დაცვაში უფლის მეოხებაში ყოვლა წმინდა ღვთისმშობლის მეოხებაში და ასევე წმინდა გიორგის მეოხებაში არის და ღმერთმა დალოსოს და გააძლიეროს და წმინდა გიორგი იყოს მეოხი შენზე და მფარველი ჩვენ. Thank you.